Ağamumში დობის მოგესალმებით ქუთაისიდან დღეს რამაშენგელია სახელობის სტადიონზე საქართველოს კრისტალბეთ ეროვნული ლიგის 34-ე ტურის მთავარი მატჩი იმართება. როგორც ხედავთ ფეხბურთელების სპეციალური მაისურებით არის გამოსულები, გეტყვით რომ ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო კამპანია იწყება, რომელშიც სოფლიოს 172 ქვეყნის 4000-მდე ორგანიზაცია იღებს მონაწილეობას. საფეხბურთო კლუბი ტორპედოს მთელი შემადგენლობა დღევანდელი საპასუხისმგებლო მატჩზე ქალთა ფონდ სოხუმის ინიციატივიდან პარტნიორობით ერთ-ერთი პირველები შეუერთდნენ და გახსნეს გლობალური კამპანია ძალადობის წინააღმდეგ, რომლის სლოგანიც მაისურებზეა და ბანერებზეც არის დატანილი: დაარღვიე დუმილი, აღკვეთე ძალადობა. ეს არის სლოგანი. რა თქმა უნდა, ეს სპეციალური სლოგანს ხედავთ კიდეც თქვენს ეკრანზე. სამახსოვრო ფოტო: მატჩის დაწყებამდე 16 აქტიური დღე და 10 დეკემბერს ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღე დასრულდება. ჩვენ თავის დავაცხადია და უფიქრობლად შეუერთდით ქალთა ფონდ სოხუმის ამ ინიციატივას, ქუთაის ტორპედოს, თბილისის დინამოს და აბსოლუტურად ყველა მთელი კლუბი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ თითოეული ჩვენგანი კატეგორიულად გმოვთ აბსოლუტურად ყველანაირ ძალადობას და ბუნებრივია ქალთა მიმართ ხო საერთოდ, და მოუწოდებთ მთელ ერს და მთელ ქვეყანას ასაკვირველია, რომ შემოუერთნენ ამ კამპანიას, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ქვეყნის განვითარებისთვის, თითოეული ადამიანისთვის და პატარებისთვის ასაკვირველია, რომლებიც აუცილებლად ჩართული უნდა იყვნენ მთელი თავიანთი ცხოვრება ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლაში.